ვასკას მარათონი, ვასკათონი 21 კილომეტრი ახლახან დავაფინიშე 2 საათი და 7 წუთი დაახლოებით. რა თქმა უნდა, ვასკას ეძღვნება მთელი მარათონი და მეც ვასკას ვუძღვნი ახალგაზრდა ადამიანს ტრაგიკულად გარდაცვლის, რომელსაც რამდენჯერმე შევხვედრივარ, მერე მის შვილსაც ვასწავლიდი ცოტა ხანს, მის შვილსაც ვუძღვნი ამ მარათონს, ამ ჩემს მედელს და გარბენს, ჩემს მოსწავლეებს, რომლებიც ზოგი ბილიკზე შემხვდა, ზოგი მოხალისეა. ვუძღვნი ყველა, ვინც დღეს პირველად ირბინა, ვასკასთვის ვინც ირბინა, ვინც ცხოვრებაში პირველად ირბინა დღეს მარათონი, ვუძღვნი ჩემს ცოლს, რომელიც ჩემზე კარგად დარბის და იმედია ცხოვრების მარათონის მერე მარათონის ბილიკებზე ჩემო მიერთდება. ვუძღვნი სინდისის პატიმრებს თორნიკე თოშხულას, რომელიც მორბენალია, მაგრამ ახლა ციხეშია უმიზეზოდ და შეიძლება აქაც ირბინა დღეს და ვუძღვნი ყველა ღირსეულ ადამიანს, თუნდაც დამარცხებულს, ოღონდ ღირსეულად დამარცხებულს. ჩემთვის ღირსეულ დამარცხებულთან და მის გვერდში ყოფნა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მოღალატე გამარჯვებულთან. ამიტომ ვასკას მარათონს გაუმარჯოს. პირველი იყო და იცოცხლოს ვასკას სახელმა და ვასკას მარათონმა. გაიქეცი ლიპარე, გაიქეცი.